ინტროს მუსიკა. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Elite Mobi. ორიგინალი ტელეფონები ამერიკიდან ყველაზე დაბალ ფასად. Yep, it's back. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი, დიახ და მიმების ეპიზოდი კიდევ ერთხელ გრძელდება, რა თქმა უნდა, არ დავივიწყეთ. კარგი მიმები იქნება მგონი დღეს, იმედი მაქვს თუ არა და ძალიან გეჩხუბებით როგორც ყოველთვის. ასე რომ თუ მზად ხართ, მოიმარჯვეთ პოპკორნი, მოიმარჯვეთ წვენები, მოიმარჯვეთ რამე ჯანსაღი საჭმელიც. სულ პოპკორნი არ შეიძლება და დავიწყოთ. ნახოთ რა შემოგთავაზეს ჩვენმა მიმერებმა. მკაცრად ვაფასებთ მიმებს და არანაირი სიცილი. ორმაგი ჩელენჯი. ჩელენჯი რა? ჩელენჯი იქნება დღეს. თუ სასაცილო არ არის, არ გამეცინება. შევეცდები რომ არ გავიცინოთ თან. და შევეცდები რომ სასტიკად დაგტუქსოთ. როდესაც სამდღიანი წვალების შემდეგ ცხვირი როგორც იქნა გაგეხსნა. არ გამოტოვო სასურველი ფასდაკლებები. ხუთშაბათს და პარასკევს სესხის გაცემის საკომისიო 0%. არც სასაცილოა და არც არაფერი ისეთი. შემდეგი, როცა დუბაის შოკოლადი ჭამე. არც ეს არ სასაცილო. სხვა დუბაის შოკოლადი არ მიჭამია. გასუნჯო? არ ვიცი, აი. ზოგი აქებს ზოგი არა, ვერ გავიგე. ძვირი კიო. მე და ჩემი ძმაკაცები გასვენებაში. არ არის სასაცილო. ძმაკაც ვთხოვ რომ ცოტა სერიოზულად მოიქცეს და ძმაკაცი. არც ეს არაა სასაცილო. დღეს ძალიან კაცი ვარ. შეეგუეთ. და იმიტომ რომ ფული მჭირდებოდა. სახლში ევა მელოდებოდა. რატომ გავიხადე? იმიტომ რომ მე მსახიობი ვარ. არ მევასებით. თან ძალიან. What the fuck? ეს რაღა არის? რატო არ მე? გაიყო ამაზე გამეცინა. უაზრობა იყო, მაგრამ მაინც გამეცინა. კარგი, გეთვლება ჯანდაბას. ეს მიმი უკვე აღარ მომწონს. სროკი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ მე ვიხოდე ბრატ. შენ რა მეხოდე მე გენაკლება. იმედია საავტორო უფლებები არა აქვთ ეს ამ მუსიკაზე. მე მახსენდება ჭამის დროს როგორ წაიქცა ჩემი მეგობარი გარეთ. რანაირად იცინის? ანუ ASMR-ს იღებდნენ და რამე. ოკეი, კაი, ეს შეგეთვალეთ, ეს ნორმალური იყო. შემდეგი, Elite Mobile-ის არა, Elite Mobis აქციები ბექას რეკლამების მერე. დიახ, სტონკს, ვისაც ტელეფონი გინდათ, მიდით Elite Mob-ში, გავუწყალე ამ მიკროფონს საქმე. Elite Mob-ში კარგი ხალხი არ ნენებთ. კიდე PNG სტორიები, აბა ვნახოთ. ზი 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 თო ზი ზი ზი. მოიცა ეს რა იყო? ეს რა იყო თქვენ? არასწორებო ეს რა იყო? რატო? რატო? კაი, ჩაგეთვალა. დიეტას ვიცავ. დიახ, დიეტა. დიეტა, yes. ნუ მაბოლინგებთ. მთელი ვიდეო ეს იქნება, რომ დიეტას ესე ვიცავ? სავარაუდოდ, ხო? კი. დიახ, რა თქმა უნდა, მთელი ვიდეო იმაზე, რომ დიეტას ვიცავ. მაინც ეს რა არის? და უშუალოდ მორჩი დიეტი დაცვა. მე შენ ხო შენ გაჩუმდი. ბატონო? სად ვარ? კიდე კაი სახლში დავბრუნდი. მორჩა. არა მაქვს პასუხი ამაზე. ანუ რა მოხდა ვერ ავხვდები. ვიღაც ძაღლები გიყვარს, მე ყველა ქუჩის ძაღლთან. უციპუცი მოდი მოგეფელო. პატარა ძაღლები კი, ხო, საყვარლები არიან. ვცდილობ დავიძინო კოღო. კი, ბაზარი არა, მაგრამ კოღოებმა რატომღაც მაყუჩები გაიკეთეს, აღარ მესმის, ზოგადად თქმა უბრალოდ იკბინებიან. ო! ნაღდი დუბაის შოკოლადი. ბრავო, ეს კაი იყო, ჩაგეთვალა. კაი, სიმკაცრის მიუხედავად კარგი მიმები მოდის ნელ-ნელა. ეს რაღა არის? What? ხელოვნური ინტელექტი ალბათ, ხო? ამას არავინ არ დააფოტოშოპებთ, დიდ იმედია, ხო? სლენდერ რა ლამაზი ხარ არანაირად. დაწვით ცეცხლში და დაივიწყეთ. ვიღაც რა საშინელი გრაფიკა აქვს და რა ცუდი თამაშია. ამ დროს თამაში არანაირად 1 და 6 მერე რა, დღემდე ძალიან მაგარია. What? ეს ნოკ-ოფ ბრენდები იმენა მაგარია. მეტი ესეთი მიმი, პუმას მაგიროთ კომა. რა იღადა ვიღაცამ რო შექონა ეს მაიკა. როცა მთვრალი ხარ და ყველასთან მეგობრობას იწყებ. ანუ მარტო მე არა მაქვს ეგეთი სიმთვრალე? ოპა! Ray tracing reflex DLSS და AMD Radeon FSR optional. არ და სიმართლე თქვით რა. აი FSR-ი ვერ მოვა ახლოს DLSS-სთან, აი შანსი არა აქვს. ხო და სასტავ ეს ვიდეოს სეგმენტი ეკუთვნის პალიტს, რომელმაც გამოგვიგზავნა პალიტ GeForce RTX 4080 Super-ი. დიახ, გვაქვს 16 გიგაბაიტიანი ვერსია, რომელსაც შეუძლია AI ტექნოლოგიებით დახუნძული ნებისმიერი აპლიკაცია გაუშვას. ეს ვიდეო კარტა მოდის 4090-ის შემდეგ იერარქიით და არის უძლიერესი. რა თქმა უნდა, ნებისმიერი თამაში, ნებისმიერი აპლიკაცია შეგიძლიათ გაუშვათ 2K-ში, დაჟე 4K-შიც. უმაგრესი დევაისია, გამოიყურება სიმპლისტურად, არის Jetstream სამქულერიანი ვერსია, დიახ. პორტებს რაც შეეხება, გვაქვს ერთი HDMI და სამი DisplayPort-ი. ხარდაჭერა აქვს რა თქმა უნდა ყველა იმ AI ტექნოლოგიასაც დღესდღეობით გჭირდებათ, იქნება ეს DLSS 3, Ray Tracing-ი, უახლესი A და AV1-ის ენკოდერიც გვაქვს, რომ კვადრატიზაციის გარეშე გავსტრიმოთ, ჩავწეროთ ვიდეოები და ასე შემდეგ. თუ გაინტერესებთ თუ რითი ვთამაშობ, რითი ვწერ ვიდეოებს და რითი ვმუშაობ, ეს არის ეს ვიდეო კარტა, რომელიც მეხმარება მე ნებისმიერ აპლიკაციაში. როგორც გითხარით, 2K გამოსახულება შეუძლია ჩვეულებრივად აითვისოს. პირადად მე ვიყენებ ამ ვიდეო კარტას 2K გამოსახულებისთვის, დიახ, 2K ეკრანი მაქვს, მაგრამ მაღალი სიხშირის სამწუხაროდ არა, თუმცა თქვენ თუ გაქვთ 144 ჰერციანი ან უფრო მეტი სიხშირის მონიტორი, ჩვეულებრივად გეყოფათ ეს კარტა. დარწმუნებული ვარ, ვინც ახალ gaming PC-ებს აწყობთ, გაინტერესებთ Cyberpunk-ის, CS:GO-ს, CS2-ის უფრო სწორად, Senua's Hellblade-ის ახალი თამაშების ნებისმიერი რაცაა გამოსული ყველას დაგემოვნება. შესაბამისად, ხელი რო არ შეგეშალოთ, ჭირდებათ ძლიერი წარმადი და მაგარი ვიდეო კარტა. ჭირდებათ, რომ თამაშს გქონდეს არანაირი ლაგი, არანაირი დაგვიანება, არანაირი frame drop-ი და რა თქმა უნდა, ხელი არ უნდა შეგეშალოთ არც ერთ კომპეტიტიურ თამაშში. ასე რომ ნებისმიერ უახლეს titles გაუშვებს ეს კარტა, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან გასიამოვნებთ ყველას, შესაბამისად, საკმაოდ კარგი პერფორმანსი აქვს, როგორც მიხვდით და დიახ, განხილვაც გვიდევს ჩვენს YouTube არხზე, შეგიძლიათ ნახოთ ეგეც. ლინკებს აუცილებლად დავტოვებ აღწერაში, სრული მონაცემი შეგიძლიათ იხილოთ იქ. ახლა კი შეგიძლიათ გაგრძელოთ ვიდეოს ყურება. მადლობა ყურადღებისთვის. ანუ ხვდებით ახლა ხო რატო არ მივასებით? აღარ დავინახო ესეთი რაღაცეები. მასწავლებელი შეტრიალდა ზუსტად 02 წამით მე. ნუ ხარ ცუდები, ეგრე არ შეიძლება. პატარაობაში ყველა უშვებდი ჩემს, კაი ხო? კიდევ ერთი გრენის ვიდეო მაიცა? და სასტავ არა, არა, არანაირად. უარს ვაცხადებ. უარს ვაცხადებ. დასამალი მინდა. დასამალი მომგვარეთ. აქ რა არის? კარები. გაიღე, არ იღება. კაი იყო, მომეწონა. სასტავ არა. კოპირაითია. რატო? კოპირაიტ მუსიკა არის. მე მარტო ეგ სეგმენტი უნდა დავდო მაშინ. მერე ბექა. ხმა რო არა აქვს? აგერ რა ხდებაო? მაფია. იო, nice edit-ი. ჩოთქმენობა მინდა ბექა. რახან ჩემი ედიტი არის? სად არის ჩოთქი? დავკარგე ჩოთქი მაინც ერთ წამი. ჩემი ჩოთქი. არ ვიპოვე ჩემი ჩოთქი. შენ დღეიდან ჩოთქმენა ხარ მეგობარო. ფეხზე იდექი და ისე. ადადოსი. ორიგინალია ძმა. მაგარი. ბრავო. You don't see me. Американец, блин. კაია, მომეწონა. Apple Vision Pro არა, ვაშლის ხედვა Pro. Nice. ვალები და ხელფასი. მთელი საქართველოს რეალობა. POV ის ერთი ბირჟა კი ქუჩაში ყოველ დღე. ზუსტად იმ ადგილას იგივე პოზიციაში რო ხვდება. არავინ, დედები როცა მათი პირველი შვილი უბრალოდ სუნთქავს. დედე რა საყვარელია. და ბოლოს იჩნდება ესეთი ფოტოები. აღარა სასაცილო. დაილიწე ადრე თუ გვიან რა. ამას არ ველოდი. ამას არ ველოდი ნამდვილად. კიდევ ერთი ადადოსი სასტავ. აუ, ადადოსი უნდა ვიყიდოთ. უნდა ჭელი უნდა ვიყიდოთ და უნდა ჩავიცო მიმების ეპიზოდში და განახოთ რომ მაცვია. ადადოსი. მაგარია. ძაღლმა მაგიდაზე სოსისი დაინახა. ძაღლმა რა, მეც. როცა დედამ შენი და ან ძმა მიჩუსტა და ამ დროს შენ. არა, ამ დროს მაგარი ის ქონდა. მიმების ინტროები. აუ, ჩემი ძველი მიკროფონი. ხო არ გადაო. Nice არტი. ყველას მაინც ოპელი ჯობია საბოლოო ჯამში? ნუ კი, ყველას მოილევს ოპელი საბოლოო ჯამში. მაგრამ ჯობნით ცოტა მოიკოჭლებს. BMW უმაგრესია, X5 ძალიან კომფორტულია. POV როცა გაგრილება გინდა, მაგრამ გადასახადის გადახდა არა. მართლა ეს ძალიან ბევრი გადასახადი მოქვს კონდიციონერს, გავკოტრდი, სასტავ მიშველეთ. როცა ბავშვობაში დედას ელოდები რომ დაგბანოს, მაგრამ მამა მოვიდა. აი. Nice. ამერიკელი მათემატიკის ჯგუფი, რომელმაც ჩინელები ჯგუფი დაამარცხაო. Nice. ყველა ნაღდი ამერიკელია. კარგი იყო. Nice. Nice ტაიმინგი მომწონს. ტაიმინგის გამო ჩათქმენ ახარ შენც. დადექ მუხლებზე, დაჯექ. წაიჩო, როგორც არის. შეგიძლია ადგე. დაპოსტეთ მიმები ჩვენს Facebook ჯგუფში და მერე ჩვენ განვიხილავთ. მომშონია კიდევ. შანსი არა გაგძმაო. იოვი ღამის 3 საათზე ქუჩის ძაღლები. წეთში. ხოძე, კარგად, ლამაზად. რა ვიცი მე. მართლა. ძალიან კარგი. What? ეს რა იყო ძმაო, რამ გაგამწარა? ეგეთი აგრესიულიც ნუ იქნები. მას ნუ გალალა აცხრა, what? მინდა, ეგ ტელეფონი მინდა. შანსი რა მინდა იმენა. აუ, knock-off ბრენდების განხილვა ხო არ გადავიღოთ, გამოვიწერე ბევრი რაღაცა ნაგავს და განუყუთოთ. ძალიან გადაობა იქნება. ესაც მიკროფონზე იქნება, ხო ვიცი? მაგრამ არა უშავს. იაქტიურეთ, დაპოსტეთ მიმები ჩვენი ჯგუფის აღწერა კი არა და ლინკებშია კი არა და როგორ არის? ოკეი. შეუძლია 12,000 ლარიან უნიკას. მამისმინე ძმაო, რატო სწორად არ იკვებები? ნანახი მაგ კი 12,000 ლარი უნიკაზე. შეუძლია როგორი მილიონერიც არ უნდა ვიყო, ანუ რატო უნდა ვიყიდო პროსტა რა? ოპა, კიდევ ერთი ტორტი. ეს ფურცელია დაპრინტებული ზედ თუ იმენა ტორტის პრინტია. ნაის, კარგად გამოიყურება. ბრავო. და თვითი იუბილარი, ხო? არ გადაობ, ჯემალ, მე და შენ გაგვაკეთეს აქ. არ გადაობ, ჯემ. აა, უი, ეხა მივხვდი რაც უნდა გამომივიდე. უკაცრავად, სიტყვებს შევარჩევ აცი. ან არა, არ შევარჩევ. აფრიკელი ბავშვი როცა დაბადების დღეზე წყალგამტარი საათია ჯუქი. კუთხეში დროზე ყველა ვაფშე. სხვა გზა არა გაქვთ. დიახ. უკაცრავად. ჯანი, მანი, ერთი მეშოკი პლანი. სხვირის გაზდა. მილიონი, მილიონი. ის ჯოგი. გაზდა. ოკეი, ნანახი მაქვს TikTok-ზე ეს. Samsung-ი არა, Samsung-ი. დიახ. მინდა Samsung-ი, უნდა ვიყიდო. Knock-off ბრენდების unboxing-ი უნდა გავაკეთო, არ შემიძლია. უიჭველი. ზღაპო შენი მესაცმელი. ნიკა. ნაიკა. ნაიკა. კაია. ჰუ, კარგად ვაცინეთ. ეს next level-ი. Funny. რა? Nice. კარგია. კიდე რა იქნება ნეტა? ჰა? გისმენთ? حاجی چه کار کردی؟ غار شده ای تو. ძალიან ცუდი იყო ბიჭო. იმედი სტრაიკი არ დამედება ამაზე, ხო? პინგი 999 ჰაერში დარჩა, სამო რეგრესიოა. დავიჯერ მართლა მასეა. ჰოდა სასტავი, გავედით კიდევ ერთი მიმების ეპიზოდის ბოლოში. გაგრძელეთ დაპოსტვა, კარგები ხართ, მაგრები ხართ. მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე. გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიკი დატოვეთ, მე კიდე გინახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და